ახლახანს გამოვიდა ყველა დროის საუკეთესო ათლეტების სია. ვის დააყენებდით პირველ ადგილზე? პირველ ადგილზე მაიკლ ჯორდანს და მეორეზე? მეორეზე ალბათ მუჰამედ ალის. ალბათ. და ვინ იქნებოდა მესამე? მე ვიტყოდი ტაიგერ ვუდსი ან პელე. კარგით, მაგრამ თქვენ ჯერ არ გიხსენებიათ მაიკ ტაისონი, რომელ ადგილზე დააყენებდით ამ სიაში? ის ჩემი ყველა დროის ფავორიტი მებრძოლია, მაგრამ ალბათ არ არსებობს. კარგი უთხარი ნუ გერიდება. არ არსებობს. ალბათ პირველ ადგილზე. რას ფიქრობთ კონორ მაგრეგორზე? ის დიდებულია, მან ირლანდია არაერთხელ ასახელა და მისი ვისკიც კარგია. რას ფიქრობთ, ბრძოლა რომ გამართულიყო, ტაისონი მოიგებდა თუ მაგრეგორი? ეს რთული შეკითხვაა. მაგრამ ალბათ მაინც მაგრეგორს მივემხრობოდი, რადგან ის ირლანდიელია. კარგით, მას უთხარით. რას ფიქრობთ მაიკ ტაისონზე? მაიკ ტაისონზე? მე მგონი ის ცოტას უბერავს. გაგიმართლა რომ მშვიდობიანი კაცი ვარ. მან ძალიან ბევრი ბრძოლა ჩაატარა, ბევრი დარტყმა გაატარა და ამის გამო ის ცოტას უბერავს. თუმცა ის მაინც მხიარული ადამიანია. მაიკ, რას ფიქრობ, ცოტას უბერავ? კი, ცოტას უბერავ, კი.